ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის ყოველკვირეულ თათბირს ტრადიციულად გამგებელი რობიძონ გვენეტაძე უძღვებოდა, რომელსაც სამსახურის უფროსები და აიპების დირექტორები ესწრებოდნენ. შეხვედრის დასაწყისშივე ინფრასტრუქტურული პროექტების განხილვა მოხდა, რომელთა უმეტესობა უკვე დასრულებულია. წლის ბოლომდე დარჩენილია სოფლის გზების მოხრეშვითი სამუშაოები, რომელზედაც 130,000 ლარია გათვალისწინებული. ტენდერების ნაწილი უკვე ჩატარებულია და ცალკეული სოფლების მიმართულებით გამოვლენილია გამარჯვებული ფირმები. ჯანდაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის სამსახურის ხელმძღვანელმა მოქალაქეების მიერ შემოსულ განცხადებებზე ისაუბრა, რომელთა უმრავლესობა დაკმაყოფილებულია. მათ შორის გაწეულია ხარჯები ერთჯერადი დახმარებისა თუ ოპერაციების დაფინანსებისათვის. ამჟამად სამსახური უმწეოებისათვის საახალწლო საჩუქრების დასარიგებლად ემზადება, რისთვისაც ტენდერი უნდა გამოცხადდეს. შეჭირებული ოჯახების სათფობი მასალით უზრუნველყოფის მიზნით კომუნალური გაერთიანება ინტენსიურად ახორციელებს ქალაქის ტერიტორიაზე ხეების გადაბელვის პროცესს. ასეთი ტიპის დახმარების თხოვნით ამჟამად გამგეობაში სულ 47 განცხადებაა შემოსული. მუნიციპალიტეტის გამგებელმა თათბირის ბოლოს კომუნალურ და კულტურის სამსახურებს საახალწლო სამზადისში აქტიურობისაკენ მოუწოდა. მათ შორის განსაკუთრებული ყურადღება ქალაქის ცენტრალური ნაწილისა და ქუჩების საახალწლო განათებებით მოწყობაზე გაამახვილა.